ჯანდაცვის სფეროში შესრულება არის 50%, ასევე სოციალურ სფეროში არის შესრულება 34%, და რაც ხელოჩაურელებისთვის ძალიან მნიშვნელოვანია, არის ციტრუსის სუბსიდირებაზე არის 34%-ის შესრულება. აი ამ ანგარიშის შეფასება დადებითად არის ყველა ხელოჩაურელისთვის დაცინვა. 46 მუხლის მეხუთე პუნქტი არის, სადაც მითითებული არის არჩევნების გამოცხადებიდან არა უგვიანეს ადგილობრივი თვითმმართველობის ორგანოები, ვალდებულები არიან 10 დღის განმავლობაში მიიღონ აი ეს გადაწყვეტილება, რაც ეხლაღებულობენ ხუთი დღის დაგვიანებით და რაც არის კანონს საწინააღმდეგო. დაემთხვა სააღდგომო დასვენებები და ამის გამო შეფერხდა 1-2 დღით აი ამ განკარგულების მიღება და საკრებულოს ხდომის ჩანიშვნა. თუმცა ჩვენ ვფიქრობთ, რომ უმცირესობა უფრო პოლიტიკური პიარით არის დაკავებული და მხარის არ დაჭერა ამ საკითხზე და ჩაგდება, ეს ნიშნავდა აი ამ 2 დღის დაგვიანებით მიღებული განკარგულების საერთოდ არ მიღებას მათი მხრიდან, რაც საარჩევნო პროცესს ხელ შეუშლიდა. ყველა დარგი შესრულებული იყო, მხოლოდ შესრულება იყო ყველაზე დაბალი პროცენტული მაჩვენებელი 50% ჯანდაცვის სფეროში, რაც გამოწვეული იყო ეგ ერთადერთი ტენდერი არჩეული და ამის გამო არ შესრულდა ეს პროგრამა, ხოლო სხვა დანარჩენ დარგებში ყველა დარგში შესრულება არის 90-92%. ეს უკვე სხვა ფაქტორები მოქმედებს ამაზე, ეს უკვე ტენდერების კომისია შეიქმნა.